ნიჟარ მოთქვა სადღეგრძელო სისხლისავად ხვე ფარი დროზე შევსვად თორემ სევდა გაგვიხეთქა ბეკეთარი ალიონზე საიათნობა გამოადრო თბილისმა ხინილ ხინად მიდიოდეს დაღვინის ვაღვინის ვად ალიოზე საიათნობა გამოადრო თბილისმა ხინილ ხინად მიდიოდეს დაღვინის ვაღვინის ვად ჩამოას ხიმერი იქიფე სანამ ღვინო მწყურია ამ ცხოვრების ძირიმე წარე უფრო სამურია თუ შევწოდეთ ცხოვრებაში მოგვიტევოს თბილისმა სიყვარული იყოს ჩვენი ჯადოს ლვითილისმა აქათული სიმღერები გაიზამოდეს დილამადი სადო მოხვედი? წავიდა თამილა. კი, მე და თამილამ ბევრი ვიჭორავთ. გაიზამოდეს. ვაი, ნახე თამილამ რა მომიტანა აი. ესე იგი გაჭორეთ მთელი თბილისი, არა? კი, ვისაც ვიცნობდით, ყველა შევეხით. დავიწყეთ მსახიობებით. გადავედით ექიმებზე. და პოლიტიკოსები დავამთავრეთ. დაგჭერთ ვინმე? არა, შენ ყოფილიყავი ერთ ორ ვინმეს კიდე გავეხსენებდით. იცი რა? მე მინდა შევსვა შენი სადღეგრძელო. გაგიმეჯოს. აუ, საშინელებებს უშვებენ კოოპერატივები. ჩემი გულის სანაგი ვარ ისევ შენახარ გულში ციცინახელები შემობრალახარ ვამღლავ შენზე ფიგურები სალო ისე ჩემთან სიახლეა რა ახალი როლი შემომთავაზეს რას მელაპარაკები მერე? ვიღაც ახალგაზრდა რეჟისორი მოვიდა. სახელად ტიტო ერქვა, გვარი არც მეკითხავს. ასე მითხრა, ჩემ ფილმში მინდა დაგაკავოთ მთავარ როლზე. ვიცი ჯერჯერობით დაკავებული ხართ, მაგრამ როცა მორჩებით, მერე დაგიძახებთ. მერე შე რა უთხარი? მე ცოტა თავი დავიფასე. ჯერ ცენას გავეცნობი მეთქი და თუ მომეწონება შეიძლება დავთანხმდეთ. იცი? წავა მე შორას ვეთქვი. მაგრამ გავხარდება. ფერზე აღარი ფიქრობ ესმის. იფიქრებ მხოლოდ შენს ქმარზე. არა. თემაზე არი ფიქრო. შენთვის არსებობს მხოლოდ შენი ქმარი. და მეტი არავინ. გასაგებია.
ასალო. გაკარგი არა ახალი სამუშაოებიც. მე შენ გეუბნებოდი ცოტაც მოიწმინე და ყველაფერი კარგად იქნება თქო. შენ კი არ მისმენდი. ისე ცოტაც მაგდადა შეიძლება გაგუშებულიყავე. ეხლა ყველაფერი გვეშინება. ფინანსაც ვიყიდით, ბევრი შვილები გვეყოლება. ისე ყვა დაუსულდი. მისულელობ. კიდე დაგენიძლავი. გამოდინივე დღეში აღმოჩნდება რომ მოსულათ ახლა. ჩასე. აი სიმბოლურად 1000 კუპონს. კი ბატონო. სულ გამოდინივე დღეში 1000 კუპონს ჯიბეში ჩავიდეთ. მე მგონი შენ მოგიწევს ჩემ ჯიბეში ჩადება. არა სამო. მე ხო სხვა კაცი. ყველაფერი წინასწარ არის. ჩემ ბედს მე თვითონ განვალი. ასეც მინდა ვისურვე, რაც მინდა ისა, ამის უნდა. თვალი არ გეცეს. აა, თვალი აქ არაფერ შუაში არა. აი ნახო, ცოტა ხანში მთელი მსოფლიო ჩემს წინაში დაემხობა. იმიტომ რომ მე ცხოვრების დედა, აზრი გავიგე, გესმის?